სახელმწიფოების შეძენა და აღარც ბავშვებს დაშიდება სხვასოფლების სკოლაში მისასვლელად ყოველდღიური მომქანცველი გზის გავლა. ყოველ სოფელს თავისი სკოლა ექნება. მასშტაბებელი იამაყებს თავისი პროფესიით, რადგან მატერიალურადაც სათანადოდ იქნება მისი შრომა დაფასებული და რეალური პროფესიული გადამზადებაც მისთვის თავისუფლად ხელმისაწვდომი გახდება. მაგრამ არც ეს ხმარა, რათა მშვიდად იცხოვროთ. თქვენი ჯანმრთელობის დაცვაზე ზრუნვა მთავარია ჩვენთვის. ჩვენი ქართული ოცნებისათვის ჯანდაცვის საქმე რომ 20 წელზე მეტია სამწუხაროდ უკან და უკან მიდის, ეს ძალიან კარგად გესმის. ყველამ კარგად იცით ამ ხელისუფლებამ ვითომ ახალი საავადმყოფოები აშენა, მაგრამ იქ ნისვლა და მკურნალობა ისე ძვირი ღირს, პატიოსან კაცს სახკარის პასად ხშირად უჯდება. ოპერაცია და წამლებიც ისე გაძვირდა, რომ ჩვეულებრივი ადამიანისათვის მიუწვდომელია. ამიტომ ავადმყოფობა ჩვენი მოსახლეობისათვის, განსაკუთრებით კი პენსიონერებისა და გაჭირებული ადამიანებისათვის ხშირად სასიკვდილო განაჩენია. ეს უნდა შეწყდეს. ქართული ოცნება ბოლოს მოუღებს ამოსულგულობას. ქართულ ოცნებას გაუმარ ჯოს! გაუმარ ჯოს! გაუმარ ჯოს! ყველას ექნება ყოველ თქვენგანს სამედიცინო დაზღვევა. ვიდებით ამას. ჩვენ ჯანსაღი, განათლებული, შრომელი, ღირსებით სავსე და ამაყი ხალხის ხელისუფლება უნდა ვიყოთ. ჩვენ ამას მივახცევთ თქვენთან ერთად, ჩვენ ყველანი ერთად ამას მივახცევთ, მე ამას გვირდებით. ჩვენ ხელისუფლებას ეწოდინება და არასოდეს დაავიწყდება ადამიანის ფასი. ეწოდინება, რომ ყოველ თქვენგანს, ყოველ ადამიანს თვალის ჩინივით უნდა გაუფრთხილდეს. ჩვენ ყველა დაპირებას შევასრულებთ, იმის სიტყვას მე გაძლევთ. ეს ხელისუფლება რომ დამთავრდება, მის ძალაუფლებას რომ ბოლო ეღება, ამას უკვე თავად სააკაშვილიც კარგად ხედავს და გძნობს, რადგან მისი ბოლომდროინდელი მოქმედებები ჩემი და ჩემი გუნდის წინააღმდეგ მხოლოდ გონებარეული კაცის ნაფიქრალი შეიძლება იყოს. სახელმწიფოს მეთაურები ასე არ იქცევიან. ის სანქციები, რომლებსაც სააკაშვილი ჩემ წინააღმდეგ ახორციელებს, ყაჩაღობაა ხალხო. მას არ ენაღვლება არც კანონი, არც სამართალი, არც საზოგადოების განწყობა. და რაც განსაკუთრებით ვაჩისაცემია, აღარც დასავლელი პარტნიორების აზრი აინტერესებს, რასაც ამდენხანს მეტნაკლებად მაინც უწევდა ანგარიშს. ქართო ჯგუფის დაყადაღებით და ქონების გაყიდვით სააკაშვილმა მთელ საერთაშორისო საზოგადოებას დაანახა, როგორ ებრძვის პოლიტიკურ ოპონენტს. ამ ბანკის ჩამორთმევა ვერაფერს ავნებს ჩემს კაპიტალს. ბანკი ქართო ინვესტიციაა, ეს ის პროექტია, რომელიც მე ჩემი სამშობლოსა და ხალხის ხელშეწყობისათვის განვახორციელე. ეს ბანკი მე ჩემი მოგებისათვის არ გამიცნია. სამშენებლო კომპანიებიც ნახეთ. ბურჯი და ელიტა ბურჯი ორივე დააყადაღეს, სხვათაშორის ბურჯის და ელიტა ბურჯის, რომლებიც ასევე გაუგებარი ერთადერთი მიზეზი დააყადაღეს და შეაჩერეს. ეს ერთადერთი მიზეზი გახლდათ ის, რომ კოალიცია ქართულ ოცნებას აქირავებდა სატრანსპორტო საშუალებებს ჩვეულებრივ კომერციულ ფასებში. სხვა არავინ არ გვაქირავებს, არავინ არაფერში არ გვეხმარება, ყველას აკრძალული აქვს ეს მთელი ბიზნესი ყავს დაშინებული, რომ ჩვენსკენ ხელი არ გაგვიმართონ, ჩვენ ხელი არ გაგვიმართონ. სხვა კომპანიები ამას ვერ ბედავდნენ, ესენი ბედავდნენ და ესენი შეაჩერეს და დააყადაღეს. ბურჯი და ელიტა ბურჯი ძირითადად სახელმოქმედო ფონდ ქართულს დაკვეთებს ასრულებდნენ. ისინი იძულებული არიან ეს სამუშაოები შეაჩერონ. რამდენიმე მათგანს გავიხსენებ, სამუშაოებს, რომლებიც შეაჩერეს მათ.
ქვემოქმედების. უნიკალური საკონცერტო დარბაზი, რომელიც ჩერდებოდა ურექში, ეს სამუშაობა შეაჩერეს, ამათ მოახერხეს ამით, აი ამ გაჩერებით. Რეგბის რამოდენიმე სტადიონს ვაშენებდით ერთდროულად და ამის შეჩერებაც მოისურვეს. ოპერის თეატრის კაპიტალური რემონტი მიმდინარეობდა, ამის გაჩერებაც მოისურვეს. აკვარიუმს, უნიკალურ აკვარიუმს ვაშენებდით ბათუმში, ესეც აღარ აინტერესებს. აკაკი ხორავას სახელობის თეატრს ვარემონტებდით, ამის გაჩერებაც. მოკლედ, ამისთვის აღარაფერს აღარ აქვს მნიშვნელობა, ოღონდაც როგორმე ივანიშვილი შეაჩერონ და ქართული ოცნება. არაფერი მეტი აღარ აინტერესებს. ამ მეთოდებით ჩემი შეჩერება და დამარცხება შეუძლებელია, მაგრამ ამათ გათვლის უნარი არ აქვს. ყველაფერი მაგრად იქნება, იცოდეთ, მაგრად დავდგები. ჩვენი ერთად ყოფნი, ჩვენი დამარცხება შეუძლებელია, ჩვენ ვერავინ ვერ გაგვაჩერებს. სულ ტყუილია, სულ ფუჭია მათი მსვლელობები. ჩვენ ვერ შეგვაჩერებენ, ვერ დაგვამარცხებენ, რადგან ჩვენ მხარეს არის კანონი და სამართალი, რომელსაც მთელი ცივილიზებული სამყარო აღიარებს. სააკაშვილს ყველა თავისნაირი გონია. ფიქრობს, რომ პოლიტიკოსის სავარი კაპიტალი ფულია. ჩემი კაპიტალი, რომელიც დღითი დღე იზრდება, თქვენი ნდობა. რომელიც მე ჩემმა ხალხმა გამომიცხადა, ჩემი ოცრების ხალხმა, ანუ თქვენ. სწორედ ამ ბრძოლაში აუცილებლად დამარცხდება სააკაშვილი. ჩვენ გავიმარჯვებთ და სამართლიანობა აუცილებლად აღსდგება. არაფერი არ გამოუვათ, ვერაფერსაც ვერ დაგვაკლებენ. გაუმარ! სხვათაშორის, დღეს სხვადასხვა ბანკის ცესხის გამო, მაინც შევეხები ამ ასობით ათას ჩვენს თანამემამულეს ზეგადაგე და სახლებიდან გამოკრემუქრება. ჩვენ სწავლობთ ამ პრობლემას და აუცილებლად გამონახავთ ისეთ გამოსავას, რომ ამ ხალხს დავეხმაროთ და ამავდროულად არც საბანკო სისტემა დავაზიანოთ. ჩემთან ბრძოლისათვის, ჩვენთან ბრძოლისათვის, საკუთარ ხალხთან ბრძოლისათვის უკან აღარაფერზე იხევენ. სააკაშვილმა დაჰყო ქართული საზოგადოება, მას ჰყავს თავისი ჟურნალისტები, თავისი მსახიობები და რეჟისორები, მასწავლებლები. საზოგადოება დაყო ასაკის მიხედვით, ენისოდის მიხედვით და ისეთ სფეროშიც კი შეიჭრა და იქაც კი გახლიჩა ადამიანები, როგორიცაა სპორტი, სადაც გუნდურობა წარმატების საწინდარია. მან საქართველოში სპორტის პოლიტიზება შეძლო. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ქვეყანაში წესით სამაყო და სანიმუშო სპორტსმენს მთავრობა არასპორტული მიღწევების, არამედ ხელისუფლებისადმი ურმოჭრილი მორჩილების მიხედვით აფასებს. ეს სპორტსმენის გადაგვარებას ნიშნავს. ცნობილია, რომ პოლიტიკური ოპონენტებისა და ხელისუფლების უკმაყოფილო მოქალაქეების დასაშენებლად და დასაჩაგრავად დასაჯელად სწორედ ჯანხონით გამორჩეული სპორტმენებისაგან ქმნიან სამარცხვინო რაზმებს. თანაც ისი ცნობილია, რომ ეს რაზმები დაუნდობლად სწორედ ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილ სპორტსმენებს უსწორდებიან. რასაც არ უნდა ჰპირდებოდეს თავის მორჩილ სპორტსმენებს ეს ხელისუფლება, ჩვენ მათ მხოლოდ სამართლიან კანონს პირდებით და არავითარ შემთხვევაში შურის ძიებას. ჩემო ძმებო და ჩემო შვილებო, ნუ ჩაიდენთ უპატიებო დანაშაულს. სამარცხვინოა, რომ 21 საუკუნეში საქართველოს ხელისუფლებამ შექმნა ჯგუფები, რომლებსაც ხალხმა ფაშისტური სპეცდანიშნულების ქვედანაყოფის სახელი ზონდერ ბრიგადები უწოდა. კიდე უფრო სამარცხვინოა ის, რომ მათი ხელმძღვანელი საქართველოს პარლამენტის წევრია. ჩვენ გავათავისუფლეთ ამ ქვეყანას ამ სამარცხვინო სენისაგან. ჩვენ მოსპორტ დაპირისპირება საზოგადოებაში.
არავის მოეთხოვება ხელისუფლების ერთგულება. Ყველანი ჩვენი სამშობლოს, საქართველოს ერთგული უნდა ვიყოთ. ეს იქნება ჩვენი ქვეყნის განვითარების რეალური გზა. ეს არის გზა ცივილიზაციისაკენ. ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ დავამთავრებთ დაპირისპირებას. ქვეყანა აღარ იქნება დაყოფილი ხელისუფლების უტეხ მომხრეებად და შეუპოვარ მოწინააღმდეგებად. ჩვენ საერთო ქვეყანას ავაშენებთ, სადაც ცხარედ, მაგრამ ცივილიზებურად ვიკამათებთ ქვეყნისათვის საჭირო როკო საკითხებზე, მაგრამ აღარასოდეს დაუპირისპირდებით ერთმანეთს ძალით. აღარასოდეს პირობა დავდოთ, აღარასოდეს დაუპირისპირდებით ერთმანეთს ძალით. აღარასოდეს გავახარებთ საქართველოს დანაწევრებისა და ჩინაში ლობის მოსურნეს. შემოდგომაზე არჩევნებზე გელოდებით. პატიოსანი არჩევანი გავაკეთოთ და ჩვენს დავრწმუნდეთ და მსოფლიოსაც ვაჩვენოთ, რომ ცივილიზებული სამყაროს ღირსეული წევრი ვართ. ჩვენ გამიმარჯვებთ. საქართველო გამიმარჯვებს, ჩვენი ხალხი, ჩვენი ქართული ოცნება გამიმარჯვებს. მეკვირდებით, რომ ჩვენს გამარჯვებას გაუმარჯოს. მეკვირდებით, რომ ჩვენთან ერთად ვიბრძოლებ და არჩევნებით შევცვლით ამ ხელისუფლებას. ამ ბრძოლაში ჩვენ ერთმანეთს ჭირდებით. ჩვენ ყველანი თანამებრძოლები ვართ. მხოლოდ ერთად დგომით მოვიგებთ ამ ბრძოლას. ჩვენ წამსამ ტკითეთ გჯერა, რომ გავიმარჯვებთ არჩევნებში. ქართველი ხალხი გაიმარჯვებს. საქართველო გაიმარჯვებს. ჩვენ ერთად შევქმნით უკეთეს მომავალს და ერთად ავიხდენთ ქართულ ოცნებას. დადგომა რომ შევძლოთ მთელი ცხოვრება ვაცნებო ვასახსნება ქართული. შეშემე გუ მომენტი დიდი ხნის სუსტა ფორმას პასუხე პრიმილიც ქურამე ვისწავლე ვისწავლე კივილიც საქართველოს მუყვარლა ჰედი ზეთა შვილი ვითრილიცი ძველი ფილმია ზეაფასე კადრები რეჟისორი ქვაცბუ ეფორე ბასაუტები ხარგის ზოხდაცები გონი რემე ძროსივა სცენარი შევსვალე პუბლიკა სოქსია ყველაფერი ქართული ნამდვილი ქართული გაგება ქართული გაცობა ქართული ვისცე ქრი მოვლენა ქართული ჯორჟი ქრი ასევა ქართული ვისმის ქართული ხარ თუ არ მოვიდო მე ხარ თუ არ ყველა შემიძლია ჩამოვიდო მე
Κάντουλη. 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 Საქართველოს გაუმარ! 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 მიყვარს ჩემო საყვარელო ხალხო. ჩემო საყვარელო ხალხო. ცოტა სცენარი ამირიეს, ეს სიმღერა ცოტა ადრე ჩაუშვეს, მაგრამ არ აუშავს. სიმღერა ყოველთვის კარგია, სიმღერა ყოველთვის დროულია. მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ აქ მოსვლისა და ერთად გომისათვის და ესეთი დიდი მუხტის ჩვენებისათვის. და ახლა მინდა წარმოგიდგინოთ შიდა ქართლის მაჟორიტარი დეპუტატები. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები. დეპუტატები წარმოსა, მაგრამ ნამდვილად დეპუტატები იქნებიან დარწმუნებული არ, ვისაც დავასახელებ დღეს. გორის მაჟორიტარი დეპუტატები იქნება სოსო ვახტანგაშვილი. მახასაც ეძახნათ. მას მახასაც ეძახიან ესე მითხრეს, ისე სოსო უფრო მეტ მაიცის. კარგად იცნობს ამ რაიონს, დიდი გამოცდილება აქვს კონფლიქტების მოგვარების საკითხებში. იყო შერეული საკონტროლო კომისიის წევრი ქართულ-ოსური კონფლიქტის ზონაში. მინისტრის მოადგილე კონფლიქტების დარეგულირების საკითხებში ქურთის ადმინისტრაციაში. სხვასთან ერთად აქვს მეტად საინტერესო გამოცდილება 2000 წელს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მიწვევით. სტუმარ დამკვირვებლის სტატუსი დაგვირდებოდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის არჩევნებს. ხაშურში გვეყოლება ვალერი გელბახიანი, ცნობილი ბიზნესმენი. ხაშური. გელბახიანი, გახლავთ საჩხერელი კაცი, თუ გახლავთ და აი როგორ ამერია, მაინც საჩხერე რაც მშობა. ვალერი გელაშვილი გახლავთ და არაფერ შუაში არ არის გელბახიანი. სხვათაშორის ბოდიში უნდა მოუხადო ორჯერ. ვალერი გელაშვილი ისეთი კაცია საჩხერეში აღარ ჩამოესვლება და რა მომივიდა ეს რაც ამომცრა. გელაშვილი კიდი გენიალური პიროვნებაა, ძალიან უყვარს ქართსაც და ძალიან უყვარს საქართველოსაც. გელაშვილი ორგზის პარლამენტის წევრი გახდა. ბოლო პარლამენტიდან 2005 წელს ვადამდე შეუწყდა უფლებამოსილება, რადგან პირადად დაუპირისპირდა სააკაშვილს. ამ დაპირისპირების გამო მას დღისით ყველა სვალტი დახცნენ, ნიღბიანი პირები და მთელი სისასტიკით გაუსოდნენ. მაშინ იგი დლივს გადაურჩა სიკვდილს. დღეს ჩვენთან ერთად ახლა იგი კვლავ აპირებს პოლიტიკური საქმიანობის გაგრძელებას. ეს არის ძალიან მაგარი, ძალიან მებრძოლი, ძალიან გაუტეხავი კაცი და აუცილებლად ხაშურში მოიპოვებს მაჟორიტარობის კანდიდატს და აუცილებლად დაეხმარება თავის ქვეყანას აღვაებაში. კასპში გვეყოლება მაჟორიტარობის კანდიდატი დავით ონოფრიშვილი. ონოფრიშვილი გახლავთ ეკონომისტი პროფესიით, პროფესორი გახლავთ ის მეცნიერია, კოლუმბიის უნივერსიტეტის მაგისტრი, ყოფილი ფინანსთა მინისტრი. საკმაოდ დიდი რეგალიები აქვს, ასეთი ხალხი პარლამენტში აუცილებლად ჭირდება და მე ვფიქრობ, რომ მას ხალხს დაუჭერს და ის აუცილებლად გაიმარჯვებს. და მაინც შეგახსენებთ კიდევ დამატებით ონოფრიშვილზე, რომ ძიმე დროსაც კი თავისი პარტიის ნებით გამოირჩეოდა. იმითაც არის გამორჩეული, რომ ამ მინისტრის თანამდებობიდან საკუთარი სურვილით გადადგა, ესეც დასაფასებელია მისი პრინციპულობა ახაც.
Kareshi Gokoleva Leri Khabelovi. Kamorcheulia Leri Tavisi Mokalakobri Pozitsii da Samartlianovits. Ertheti qualaze titulovani palavani gakhlavt. Mochitave mravalgzis Soplios, Evropis da Olimpiuri chempioni. Levis Gamalubashi iqo Sakartvelos Olimpiuri Komitetis vitse-prezidenti. Vakhtang Gorgatsis da Girsebis ordenis kavaleri. Taris Khutishvilis mamats amavdrobulat. Magari katsi. Dabolos kidev erchem did madlobas gadagiftit ak moslisatis rom eseti didi mushti mushti achvenet. Achvenet rogori moudrekavi da sheudrekeli khalki khat kartlelebi rom araprits ar gveshinia da mekpirdebit. Oktobramde tel kveqanas ert mustat shevkravt da autsileblat gavemarjvet oktobris archevnebshi. Oktobershi archevnebshi gavarjobit tveni otsnebebis asruleba itqeba. Magrat davdget. Tvens gamarjobas gaumar. Come on, come on, come on.